პროექტი ჩემი უფლება ჩემი ხმა. განმახორციელებელი ორგანიზაციები. საერთაშორისო ორგანიზაცია Oxfam, Welfare Foundation, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალთა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა დედათა ასოციაცია DEA. Programis Mizani, საქართველოს კონფლიქტური რეგიონებიდან, სამეგრელოდან და შიდა ქართლიდან, იძულებით გადაადგილებულ ბავშვთა და მოზარდთა ცნობიერების ამაღლება ჯანდაცვის უფლებაზე და მათი ჯანდაცვის სტატუსის გაუმჯობესება სახელმწიფო ჯანდაცვის პოლიტიკაში მდგრადი ცვლილებების მოხდენის გზით. სახალხო დამცველის ოფისთან ერთობლივი ძალისხმევით ჯანდაცვის უფლებების დაცვის მონიტორინგის სისტემის შექმნა. ოჯახის ექიმისა და ჯანდაცვის უფლებაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების უნარების განვითარება. Finansori mkhardaqera. Shvedetis saertashoriso ganvitarebis saagento SIDA da Oxfam. Gundma, romelmat sheemushava es proekti da es gundi gakhlavt uprolisat Oxfam, chveni organizatsia asotsiatsia DEA da Welfare Foundation. Ამავე დროს ვიტყვი სახალხო დამცველის ოფისი მონაწილეობდა ამ პროექტში, სწორედ აქცენტი გაკეთდა ჯანმრთელობის უფლებაზე. ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ზუგდიდში და გორში ახალგაზრდული კლუბები და დღეს ისინი არიან სრულიად თვითდაჯერებულები, შეუძლიათ პრობლემების იდენტიფიცირება და ასევე როგორც საკუთარი, ასევე მათი თანატოლების უფლებების დაცვა. ახალგაზრდები ვერ აცნობიერებენ იმას, რომ ისინი საზოგადოების სრულფასოვანი წევრები არიან და ისეთივე პასუხისმგებლობები აქვთ, როგორც ზრდასრულებს. ამ პრობლემის მოგვარებაში ყველაზე მეტად მათ სამოქალაქო ცენტრები დაეხმარება, რომლებიც უზრუნველყოფენ მათ არაფორმალურ განათლებას. დღესდღეობით ჩვენ საზოგადოებაში ძალიან ბევრი სტერეოტიპი და ტაბუდადებული თემაა, მაგალითად როგორიც არის რეპროდუქციული ჯანმრთელობის თემა. ამ თემასთან დაკავშირებით არ არსებობს კომუნიკაცია მშობელსა და შვილს შორის, მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის. ასევე ჩვენი სასკოლო სახელმძღვანელოები არ არის მორგებული თანამედროვე სტანდარტებს და ჩვენ მათგან ვერ ვიღებთ სათანადო ინფორმაციას რეპროდუქციულ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ამგვარი პროექტები კი ხელს უწყობს ჩვენში ცნობიერების ამაღლებას და გვხდის უფრო მზრუნველებს, რომ გავააქტიროთ ჩვენს გარშემო არსებული საზოგადოება. პროექტის ჩემი უფლებები ჩემი ხმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია ექიმებისა და არასამთავრობო ორგანიზაცია და წარმომადგენლების შესაძლებლობების და ბავშვთა უფლებასთან დაკავშირებულ საკითხებში. საინტერესო იყო დიაბეტთან დაკავშირებული ტრენინგების ჩატარება, რომელიც მოიცავდა როგორც პრევენციას, ასევე კვებას. დიაბეტთან დაკავშირებით ეს იყო დისკრიმინაციასთან დაკავშირებული საკითხი, რომელიც ძალიან ხელს უშლიდა დამკვიდრებაში, საზოგადოებაში, თუნდაც სამსახურებრივი, აგრეთვე სკოლაში ბავშვებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ხდებოდა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ადგილებზე ბავშვთა უფლებების დარღვევის შემთხვევების იდენტიფიცირება და მათი გადაცემა შემდეგ სახალხო დამცველის სამსახურისთვის შემდეგი რეაგირებისათვის. პროექტი მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით საჭირო არის ჯანმრთელობის დაცვის უფლების შესახებ ბავშვთა და მოზარდთა ინფორმირება და ზოგადად ცნობიერების ამაღლება საზოგადოების ამ უფლებასთან დაკავშირებით. ჩვენ როდესაც ვღებულობთ ინფორმაციას ჯანმრთელობის უფლების დარღვევებთან დაკავშირებით, ვცდილობთ მოახდინოთ რეაგირება და შესაბამისი სახელმწიფო უწყებების ყურადღება მივაპროთ სწორედ აღნიშნული პრობლემებისადმი. პროექტი ჩემი ხმა ჩემი უფლება მთავრდება დეკემბრის 2019 წლის დეკემბერში და ამასთან ერთად ჩვენ ვამთავრებთ ჩვენს 11 წლიან მოღვაწეობას ჯანდაცვის სფეროში ჩვენ და ჩვენმა პარტნიორებმა Welfare-მა და DEA-მ. ამ პროექტის განხორციელების პროცესში მრავალი საინტერესო შედეგი დავდეთ. ეს ინსტიტუციები პრაქტიკულად მზად არიან, რომ ჩვენგან დამოუკიდებლად გააგრძელონ მუშაობა. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს პარტნიორებს, ჩვენ პროექტში ჩართულ ყველა ბენეფიციარს და რა თქმა უნდა Oxfam-ის გუნდს. ჩემი უფლებები, ჩემი ხმა პროექტის ფარგლებში უამრავი ღონისძიება დაგეგმეთ და განვახორციელეთ საკუთარი ძალებით. კონდა შესაძლებლობა ჩემი ტოლებისთვისაც გამეზიერებინა მიღებული გამოცდილება. მოვაწყეთ ფლეშმობები. სპექტაკლში მივიღე მონაწილეობა. ბავშვთა სახლს დავეხმარეთ. სემინარები ჩავატარეთ თანატოლებისთვის. ფორუმზე გამოვედი სიტყვით და ჩვენთვის მნიშვნელოვან პრობლემებზე ვისაუბრე. შეიძლება დიდებისთვის ეს მნიშვნელოვნად არ ჩანს, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ გამიგონ და ჩემთვის გასაგებ ენაზე ისაუბრონ.
მე გავხდი უფრო ტოლერანტული, კრიტიკული, ინფორმირებული, დაცული. დავინახე პრობლემები ჯანდაცვის სფეროში. მე შევამჩნიე ის, რასაც აქამდე ვერ ვამჩნევდი. შევიძინე გამოცდილება და რა თქმა უნდა კარგი მეგობრები. მე დარწმუნებული ვარ, ყველას აქვს ჯანსაღ გარემოში ცხოვრების უფლება. არავის სჭირდება სიბრალური. თავარი გვერდში დგომა. ყველა ადამიანი უნდა მივიღოთ ისეთი, როგორიც არის. და მე აღარ მეშინია, რადგან ვიცი, რომ ჩემი უფლებები ჩემი ხმაა.